მეგობრებო, ეხლა უნდა ვითამაშოთ ვალჰოპი და ერთი რაღაცა უნდა მოვყვე. მთავარი ბაბი არის კამერი. მართლა, მთავარი ბაბი არის კამერი. უყურე, ანუ მე მთავარ ბაბის ვიცნობ და ანუ ვთამაშობდით Roblox-ს და მთავარ ბაბის ანუ შეხვდა ერთი ქართველი ბიჭი, ანუ please donate-ში და მერე მთავარი ბაბი უთხრა, რომ თუ გინდა. ხო და რას ვლაპარაკობდი? ხო. მთავარი ბაბი მართლაც კამერი და მთავარ ბაბი ხო და იმ ქართველ ბავშვს უთხრა, რომ please donate-ში რა ეხლა ანუ 300 რობუქსი მომეციო და მე 800 რობუქს მოგცემო და იმ ბავშვმა უთხრა კაიო, ოღონდ არ დამსკამო და და მთავარ ბაბიმ დაწერა რომ არ გაგსკამავო და რაღაცნაირი ემოჯი და მერე იმ ბავშვმა დაიჯერა და მისცა ეგ რობუქსი და დასკამა. არ ვიცი და დასკამა. მერე იმ ბავშვმა ტირილი დაიწყო, ანუ ტირილის ემოჯები დაწერა და თხოვდა რომ დამიბრუნეო და მე რო ვუთხარი რატო დასკამეო ეგ ბავშვიო, იმან თქვა რომ ისე სახალისოთო რობუქსი მინდაო, მე 749 რობუქსი მინდაო და რომ მე მინდოდაო 1000 რობუქსიო და მე ვუთხარი ეგრე არ შეიძლებაო. პაკა.